ბლარის მკვეთრმა გაუფასურებამ გარკვეული სასურსათო პროდუქტების გაძვირება გამოიწვია. ფასები განსაკუთრებით გაზრდილია ხორცსა და ხორცის პროდუქტებზე. თბილისის აგრარულ ბაზრებზე თუ ერთი თვისინ 1 კილოგრამი საქონლის ხორცის ყიდვა 18 ლარად იყო შესაძლებელი, ახლა 20 ლარი ღირს. მოვაჭრეები არ გამორიცხავენ იმასაც, რომ გაძვირება ეტაპობრივად ყველა პროდუქტს შეეხება. მათივე თქმით, ბაზარში შემცირებულია მყიდველთა რაოდენობა. ბლარის გაუფასურებასთან ერთად მოვაჭრეები ფასის და საქონლის ხორცის დეფიციტს უკავშირებენ. დეფიციტის მიზეზად კი ცოცხალი საქონლის ქვეყნიდან გაყვანა სასახელებენ. ბევრნაირი ფაქტორი არსებობს. ჯერ ერთი პირველი მთავარი ფაქტორი ის არის, რომ ცოცხალი წონა გადის საქართველოდან. ქართული ჯიში საქონელი გემრიელია და ღირებულია და იმათი არ არის და აქ ფასუმატებენ, მერე გადის აქედან. ჩვენი ბაზარი მაგალითად ადრე უფრო კარგად მუშაობდა და დღევანდელ პირობებში თითქმის აი არ არის. ყიდველი არ არის. პირადად მე ადრე უფრო არ მიჭირდა პროდუქტების ყიდვა. მაგრამ ახლა გავორმაგდა კიდე გასამაგდა პროდუქცია, ეროვნული ვალუტა უნდა იყოს მყარი. ეს დამოკიდებულია ჩვენი ხელის ნებაზე. ნუ ხალხს მიაქციოს ყურადღება. საშუალო კლასი ჩამოყალიბდეს. ფასები ასევე გაზრდილია თევზეულზე, ტკბილეულსა და შაქარზე. ამასთან გაზრდილია ყველის რძისა და კვერცხის ღირებულება. ფასების მატება ფიქსირდება სასოფლო სამეურნეო პროდუქციაზეც. კერძო სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით, ივლისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეკორდულად თითქმის 80%-ით გაიზარდა მწვანე ლობიოს ფასი. ბადრიჯნის ფასი გასულ წელთან შედარებით 66%-ით მეტია. ამასთან თითქმის 99%-ით მოიმატა პომიტრის ფასმა, ხოლო ნივრის ფასი 30.18%-ით პროცენტით არის გაზრდილი. სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამბობენ, რომ პროდუქციაზე ფასიზრდა მოთხოვნის გაზრდითა და პროდუქციის დეფიციტითაა განპირობებული და არა ლარის კურსით. მინისტრის მოადგილის გიორგი ხანიშვილის თქმით, იმისთვის, რომ კურსის ცვლილება ნაკლებად აისახოს სასოფლო სამეურნეო პროდუქციაზე, მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანა ნაკლებად იყოს დამოკიდებული იმპორტზე. ადგილობრივი წარმოების პროდუქცია არის უფრო ნაკლებად დამოკიდებული ლარის კურსზე, იმიტომ რომ ძირითადად წარმოება ხდება ადგილზე, მუშახელი და ბევრი სხვა სიკეთე მოიხმარება ადგილზე. ამიტომ ასეთ შემთხვევაში ჩვენი რეალური გამოსავალი არის, რაც შეიძლება მეტი ხარისხიანი პროდუქცია ვაწარმოოთ. ფასების ზრდა სახმაურება რძის პროდუქტების ასოციაციას კახაბერკონიაშვილის თქმით, გაუფასურებული ლარის პირობებში რძისა და რძის პროდუქტების გაძვირება იმანაც გამოიწვია, რომ პროდუქციის წარმოებისთვის საჭირო ნედლეულის დიდი რაოდენობა იმპორტირებულია. გამომდინარე იქიდან, ჩვენ ობიექტურ რეალობაში ცხოვრობთ, რომელიც გვაიძულებს, ვთქვათ, თუ რძეზე და რძის პროდუქტებზეა საუბარი, მოვახდინოთ რძის ფხვნილის იმპორტი და აი ამ არასტაბილური ლარის პირობებში, როდესაც გაუფასურებულია, როდესაც სოფლის ბაზარზე რძის ფხვნილის ფასია გაზრდილი, როდესაც ზოგადად კონკრეტული პროდუქციის წარმოებაში ნედლეული იმპორტირებულია, ამ შემთხვევაში სავარაუდოდ ალბათ მოუწევთ მწარმოებლებს პროდუქციის გაძვირება. ჩვენ ვისურვებდით, რომ სახელმწიფო უფრო ქმედითი ზომები მიიღოს ლარის სტაბილიზაციასთან დაკავშირებით, მისი გაცვლითი კურსის დაწევასთან დაკავშირებით და გამყარებასთან დაკავშირებით, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდება ჩვენი წარმოებელი მოხმარებელი პირველ რიგში და რა თქმა უნდა წარმოებას. დისტრიბუტორთა ასოციაცია შეადასტურებენ, რომ იმპორტიორებმა გარკვეული სახის პროდუქციაზე ფასები უკვე გაზარდეს, მაგრამ ლარის კურსის გათვალისწინებით არ არის გამორიცხული, რომ ფასები ზრდა კიდევ გაგრძელდეს. რა თქმა უნდა, მოიმატებს ძის პროდუქტებს, მოიმატებს ბურღულეულებს, მოიმატებს საწვავზეც, მოიმატებს ორცხობილაზეც, მოიმატებს აბსოლუტურად ყველაფერზე გაიზრდება. ეს არ არის, რომ რაღაცაზე უბრალოდ სწრაფად გაიზარდა, რაღაცაზე შედარებით გვიან გაიზრდება. თორე ეს გარდაუვალია, ძალიან მარტივი არის. მიბზანდეთ მაღაზიაში, ვთქვათ, დღეს ნახოთ რაფასები არის, შემდეგ მიბზანდეთ ორ კვირაში და ნახავთ რაფასები დაგხვდებით.